მოგესალმებით. ყველა ადამიანს ესიზმრება სიზმრები, თუმცა ძალიან ბევრი ადამიანი უბრალოდ ვერ იმახსოვრებს ამ სიზმრებს და ადამიანი ღამის განმავლობაში ხედავს რამოდენიმე სიზმარს და თითო სიზმარი გრძელდება რამოდენიმე წუთი. თუმცა ადამიანი გაღვიძების შემდეგ ყვება საკმაოდ გრძელ შინაარს და მას გონია, რომ ეს სიზმარი მთელი ღამის განმავლობაში ესიზმრებოდა. სიზმარი, ეს არის ტვინის პროდუქტი, ადამიანის ქვეცნობიერიდან წამოსული მესიჯები და თუ ჩვენ ადამიანებს შეგვიძლია ამ მესიჯების გაშიფრვა, ფაქტიურად ჩვენ შეგვიძლია ჩვენს ქვეცნობიერთან საუბარი. ფსიქოთერაპიაში არის ტექნიკები, რომელიც მიმართულია სიზმრის გარჩევისკენ და რა თქმა უნდა ეს არ გულისხმობს იმას, რომ ჩვენ გვაქვს გარკვეული წიგნი, სადაც წერია, რომ იმ შემთხვევაში თუ დაგესიზმრათ რწყილი, აუცილებლად ფინანსურ მოგებას ნახავთ ახლო მომავალში. ადამიანის ქვეცნობიერი ფლობს ბევრად უფრო მეტ ინფორმაციას, ვიდრე ადამიანის ცნობიერი და ქვეცნობიერს და ცნობიერ შორის არის ბარიერი, ესე ვთქვათ, ცენზორი, რომელიც გარკვეული დოზით უშვებს ქვეცნობიერიდან ინფორმაციას და მხოლოდ გარკვეული ნაწილი ინფორმაციის შესაძლებელია იყოს გაშიფრული ცნობიერად. აქედან გამომდინარე, იმ შემთხვევაში თუ ადამიანის ქვეცნობიერს უნდა ადამიანის გაფრთხილება ან მომზადება გარკვეული ფაქტისთვის, ის მას უგზავნის სიზმარს. რამდენად უნდა გაირჩეს ყველა სიზმარი? რა თქმა უნდა, არა. იმიტომ რომ არის უბრალოდ სიზმარი, რომელიც არის დღის გაგრძელების შინაარსის მქონე, მაგალითად დიეტაზე მყოფი ადამიანები სიზმარში ხედავენ, როგორ მიირთმევენ ტორტს ან სხვა კალორიულ საკვებს. რა თქმა უნდა, ასეთ სიზმრებს არანაირი ფსიქოთერაპიული და ფსიქოლოგიური დატვირთვა არ აქვს, ეს არის უბრალოდ იმ დეფიციტის შევსება, რომელიც დღის განმავლობაში ადამიანს ქონდა. თუმცა არსებობს ხშირად განმეორებადი სიზმრები, არსებობს სიზმრები, სადაც არის საკმაოდ ძლიერი ემოციური ჩართულობა ადამიანის და ძალიან ხშირად ეს სიზმრები არის ზუსტად ის მესიჯები, რომელსაც ქვეცნობიერი გვიგზავნის და კარგი იქნება, თუ მოხდება ამ მესიჯების გარჩევა, წაკითხვა და უკვე სწორი გადაწყვეტილებების მიღება. ძალიან საინტერესო არის სხვადასხვა კულტურის დამოკიდებულება სიზმრების მიმართ. მაგალითად, ინდიელების სხვადასხვა ტომში ითვლება, რომ სიზმარი ეს არის გაფრთხილება და იმ შემთხვევაში თუ ადამიანი არ შეასრულებს იმას, რაც სიზმარში დაესიზმრა მას, სავარაუდოდ ეს ყველაფერი სინამდვილეში შეიძლება მოხდეს და ეს რა თქმა უნდა ეხება იმ ნეგატიურ სიზმრებს, სადაც თქვათ არის მკვლელობა, სიკვდილი და სხვა ნეგატიური შინაარსები. და არის ესეთი დღეები, როდესაც მთელი ტომი გამოდის და ამ სიზმრების თეატრალურ გათამაშებას ახდენს საკუთარ თანასოფლელებთან ერთად და ეს ერთგვარი ფსიქოთერაპია თითქოს და ადამიანი ასრულებს აი მშინარს, რომელიც მისთვის ნეგატიური და შემაწუხებელი იყო და რომელიც მას დაესიზმრა.